საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შესახებ ევროსაბჭოს კონგრესი დასკვნას აქვეყნებს. ევროპელი დამკვირვებლების შეფასებით 30 მაისის არჩევნები წინა არჩევნებთან შედარებით წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა მათი თქმით საქართველოს საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით კიდევ ბევრი პრობლემა რჩება. რა პრობლემებზეა საუბარი ევროსაბჭოს კონგრესის ანგარიში და რა გამოხმაურება მოჰყვა მას ქართულ პოლიტიკურ სპექტრში? ხათუნა ხვედელიძე კი ამბობთ. 30 მაისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შესახებ საკუთარ ანგარიში ევროსაბჭოს კონგრესი წერს. დოკუმენტში ქართული საარჩევნო გარემოს პოზიტივებსა და პრობლემებზეა საუბარი. ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ანგარიში თბილისის მერის პირდაპირი წესით არჩევა ევროპული სტანდარტებისკენ გადადგმულ ნაბიჯად. მთლიანად არჩევნები კი წინა არჩევნებთან შედარებით პროფესიონალურად და გამჭვირვალედაა შეფასებული. თუმცა იქვე ნათქვამია, რომ საქართველოს საარჩევნო გარემოში ჯერ კიდევ რჩება ისეთი პრობლემური საკითხები, როგორიცაა წინა საარჩევნო პერიოდში ამომრჩევლების დაშინება და ადმინისტრაციული რესურსების საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენება. ისევე როგორც ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, საქართველოში რჩება ხარვეზები საარჩევნო სისტემის სრულყოფასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ იქნება ახლა ჯგუფი და იცით, რომ ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივაც და აგრეთვე პოლიტიკური პარტიების ინიციატივაც, რომ ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც განიხილება დღეს, რომელიც იწვევს გარკვეულ წუხილებს ჩვენ პოლიტიკურ ოპონენტებში, გაიმართება მსჯელობა და საარჩევნო კოდექსის და საარჩევნო გარემოს მოდერნიზაციას მოხდება იმ მიმართულებით, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ისეთი შენიშვნები, რომელიც ოდნავ მაინც ჩრდილს მიაყენებს არჩევნების საბოლოო შედეგს. უმრავლესობის ლიდერების შეფასებით ევროსაბჭოს კონგრესის დასკვნა უფრო მეტ პოზიტიურ შეფასებებს შეიცავს, ვიდრე კრიტიკას. საპარლამენტო ოპოზიციაში კი მიიჩნევენ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ამომრჩევლების დაშინებისა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების არაერთი ფაქტი დაფიქსირდა და პრობლემები, რომლის გამოც ქართულმა საარჩევნო გარემომ კრიტიკა დაიმსახურა, ბოლო 20 წელი არსებობს. ძალიან კრიტიკულად არის შეფასებული ამ დასკვნაში ის პრობლემა, რომელიც არსებობს და რომელიც 20 წელია ჩვენ ამ ქვეყანაში ვერ აღმოფხვრავი და რაზეც იმედი გვაქვს, რომ მუშაობა გაგრძელდება. ეს არის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, ეს არის რეგიონებში დაშინება კანდიდატების, ეს არის პრობლემა, რომელიც უკავშირდება საჯარო მოხელეების მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში. მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრია გასაკეთებელი, თუმცა ისეც არის, რომ ჩვენ რაც არ უნდა ნორმა ჩავდოთ კანონში, თუ კი არ იქნება პოლიტიკური ნება თბილისიდან, ხელისუფლებიდან, ეს პრობლემა ვერ მოგვარდება. ვიცესპიკერი ლევან ვებხვაძე განმარტავს, რომ ევროსაბჭოს კონგრესის მიერ კრიტიკულად შეფასებული საკითხებია სწორედ ის ინიციატივები, რომლებზეც რვა პოლიტიკური პარტია მუშაობს. საარჩევნო კოდექსზე მომუშავე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები საარჩევნო გარემო გაუმჯობესებას პირველ რიგში სწორედ იმ მიმართულებით საჭიროებს, რაზეც ევროპელი დამკვირვებლები ამახვილებენ ყურადღებას. ამ განცხადებაში ცალსახად არის დაფიქსირებული, რომ საარჩევნო გარემო არის გასაუმჯობესებელი, რომ არის სერიოზული პრობლემები საბიუჯეტო რესურსის გამოყენება, მედია თავისუფლება არ არის და ეს არის არჩევნების გაყალბებისთვის ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ნოყიერი ნიადაგი. და საუბარია როგორც დადებით ხარეებზე, ასევე საუბარია იმაზე, რომ საქართველოს აუცილებლად ესაჭიროება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება და ზოგადად საარჩევნო პროცესის გაუმჯობესება. ამიტომ ჩვენ აქცენტი უნდა ავიღოთ სწორედ ამაზე და ამას ემსახურება კიდევაც რა პარტია ფორმატში საარჩევნო კოდექსის და საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით შემოთავაზებული წინადადებები. ევროსაბჭოს ადგილობრივი და რეგიონალური ხელისუფლების კონგრესმა რეზოლუცია ანგარიშები და რეკომენდაციები უკვე დაამტკიცა. პრობლემები კი, რომლებიც მათ ანგარიშია დაფიქსირებული, ჯერჯერობით კვლავ გადაუჭრელი რჩება. რადგან ახალ საარჩევნო კოდექსზე მომუშავე რვა ოპოზიციური პარტია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით ხელისუფლებასთან კონსულტაციებს უკვე ერთი თვეა უშედეგოდ ელოდება.